მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდით ახალი ვიდეოთი საბსონასთან ერთად. ისევ და ისევ ახალი თამაშით. შმაბსონ, შეგიძლიათ მიესალმოთ საზოგადოებას? მოგესალმებით სასტავი. როგორც შეგვიდით, კლიკერს სიმულატორით დაგებრუნდით. აჰა, უბრალოდ მე წარმოდგენა არ მაქვს ხა რა ხდება, როგორ ხდება, რანაირად ხდება და მოდი ერთად გავიარეთ ეს ყველაფერი, თითოეული დეტალი საბსონასთან ერთად და აგვიხსნის პლუს კოდებსაც გვეტყვის. და რითი დავიწყოთ საბსონ და საერთოდ რა ხდება ამ თამაში ხა ერთეულს თქვა უნდა გითხრა. მოკლედ როგორც ეს არის ბაბლგამის სპეციალიზატორის და კიდე ერთი თამაშის ნაერთი. აქ არის რებითებიც რატი, რაც მეტი რებითები გექნება, უფრო მეტი ძალა გექნება, ეს strong სიმულატორიდან ვიცით, აი ეგ არის რებითები რატი. ხო, regular auto click. კლიკერს დააწექით მარცხენა კუთხეში დაბლა. ხო, island 3 და გახსნა. ხო, ხო. კაი, მე რა გავხსნა ქეკ. რაში სადაც გინდა დააწექი და იმას აკქნავ რა. გამოიმუშავე ფულს და მე რა კვერცხი გახსენი. რა ვქნა ხა? პლუს აკ. დააწექი სადაც გინდა. ანუ, მაგას განავი თავი, გამოდი. დააწექი სადაც გინდა. უყურე ის იმ ფული გამომუშავდება. ხო. ხო, შეგიძლია ავტოკლიკერი ჩართო. და შეიძლება კემპასი შევქოვით იყიდო. ეხლა მიდი კვერცხი გახსენი, რატი რომ პეტი გქონდეს და გაგვიაბილდეს. ამა ხა როგორ გავხსნა კვერცხი? ეს დააწექი ჩეულებრა. აა, კარგი ამას დააწექს. და რა გასტითო? აა, ეს კლიკების მიხედვით არის ეს პეტი? რამდენი კვერცხი უნდა გავხსნათ? 50-ში რო ტრეიდი შევძლო შენთან. და ეხლა ეგ პეტები დაიყენე და უფრო მეტი იმას აქენე. აა, პეტები როგორ დავაყანოთ? პეტე, აი, მარცხენა კუთხეში. ეკვიპეტ. ვიპესტ. ეგ არის. ეხლა აკლიკე, აკლიკები ორი. ჩოლო ჩარტი ავტოკლიკერი და გაფარე. პლუს მარჯვნივ ხო არის ის მისიები და ერთი გაქვს შესრულებული. ხო, მიხდი. და კლემ რევერსას დავაწერე. გასნა, კაი. და კიდე ერთი მისია გახს შესრულებული ეგეც. ანუ ეს ფეთი რა შეგვეხმარება? კიდე დავაკლებ იმასა. ანუ რაც პრო ძლიერ პეტი გიყენია, მით უფრო მეტ იმას გამოიმუშავებ რა, როგორც სპეციალატორში ამ პრო. ისე აქ არის რა. ხდება? აჰა, ანუ უფრო მეტ კლიკი გათვლება? ხო. კაი, გახსენი ახლა კიდე ერთი კვერცხი. ეს open sami? ა, ამას ის უნდა ხო? გეიმპასი. აი, მაგას გეიმპასი, გეიმპასი. აი დაიყენე ეგ და ახლა გაფარმე და 250 კლიკიანი გახ 2500 კლიკიანი გახ. რამდენი წელს შეტევა შემოიძახებით ეს? 100 თუ რაღაცა ეგრე. 100 ფეთეტია. აი ეგ აღარ გინდა რატი? ეგ აღარ გახსნა. აი, გაფარმე. ეს დავაყენოთ. ეს აილენდები უნდა აღმოაჩინო რა, ხვდები? და ხტომებიც არის რა. აბა 100 სამი ეტევა ეხა. აა 100-მდე აკავს აქედან? კი, კი. გაი. დავაი, აბა ნახოთ. ეხა 8. ეხა 6 კვერცხი გახსნა გიგო. არ ჯობია რომ 50 კვერცხი რო გავხსნათ, ანუ 250-ებით? ეგრევე და დაგიტრეიდო, ხო? ხო, არ ჯობია ეგრე? კაი, რა პრობლემაა, დავაი, გახსენი სულ. თუ გინდა ვიდეოც დაასტოპე და ვიდეოს გარშე გახსენი. კარგით, კარგით, კარგით. დავასტოპოთ ვიდეო რამდენიმე წამით. ხო, ვაგრძელებთ 50 კვერცხი გვიგახსნლია. და გავანულოთ უკვე რებს მომუმოტო თუ არა? 50 კი მომუმოტა. შეგორცხა. ეს unlimited რებსი რას ნიშნავს? აი, გეიმპასი არის და soul ხო ძე ხარ? გეიმპასი ხო. ხო.
კაი ტრეიდში მოდე, მაგალა მოგივა ტრეიდე. აჰა, დიახ. და ეხლა უკვე შეიძლება ვიგიჩრიო. და ესა. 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 აჰა. არა, ვაფშე ეს არ გინდა. აი ეს რა. ახალი ისინია. რა ფეთებია რა ეს. ეს ყველაფერი ჩემთვის შენური ამედავზე, რავი, აი. აბა დაიყენე ახლა და აკლიკე. რა ბევრად ეგრევე მეტი. რაო ვიგო ამან. კაი რა, აბა, ძან, ძან. კაი ბიჭო, აკ. ახაჩენე ახლა. აა, ბიჭო, ვინმე გაბუსა, რო გინდა ეს ეგრევე გაბუსა, უყურე. ხო, არჩევებითები ქენი ახლა რა? იყიდე, წადი იქ, მოიცადე, აქ მოდი რატე. გამოკელმე. ესე არ ვიყიდო რეგისტრები, ესე როგორ წაკეთებ? აი ესე, აი აქ. მოდი და რეგისტრებს დააწექ. ხომ არა? იყიდე. აი რეგისტრებს დააწექ და დაემატება რა. ანუ არ შევა. აა, ხო, ის ამ ეს უშუალოდ ჯემებით ხდება, ხდები? რებითებში გადაცვალა ახლა ეგ ფული და მოიწვე უცი დავიბენ. როგორ გადაცვალოთ? რებითებს დააწექი ის. აა, დააწექლებული რა. და ყველას ბოლო იყიდე ახლა. ესა? ყველას ანუ ეგ არა. ესა? ხო, აი ეგ. კი, კი. ამას შეგდოთ ზეგანაც შემო. 520, ხო? ახლა მიდი და დაამატე რა, რომ უფრო მეტი რებითი მოხდეს, ხდები? იქ მე საათ მიგიყვანე. დაიხავე. ნუ ეკიდულობე. და წავედი ხლა ახალ აილენდებზე რა. და ეხლა ეხლა აუკნათ. მანდ მიდე რევითები და ეგ იყიდე. და ეხლა შევით. და ერთ იმაზე ხო 50 რევით მოგიმატებს. ეხლა წამოდი რა. ერთ იმაზე რაზე? ერთ დაჭერაზე რა რევითების გადაცვლაზე. 50 რევით მოგიმატებს. აჰა. და დიემცე კონდიტანს. ეხლა წამოვიდა აილენდები იმას აღარ გამოვაჩინე ციტი. არა ბიჭო, არა, ანუ ვერ მივხვდი. ეს რა გავაძლიერეთ ეხლა, ანუ რებირსებში 112, აი აქედან იმათ. აა, ეგ აა, 50, ეგ ეგ მივხვდი, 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 რა. მოდი, მოდი ეს აილენდები ყველა იყიდე. იმით ჩაიხავე. так ის ისეკნება ავტომატურად ყერცხს რო ხსნი, კერდა იმას რო ხსნი და რებირსებს თავისით გემატებოდეს. ეგეთ რაღაც ხო იქნება, თუ არა? არა, არა. ან კვერცხს რო ხსნიან შუაში, ანუ რო აკლიკებ რა. აა, საით ხა, ბიჭო. აი, კაია, აილენდი იყიდე ის. ნაი. ეს ყველა აილენდებს გადააკეი და იყიდე ყველაფერი. მაგრამ ფული კი იქნება. მეიაც. აი, მე სადღაც შევიდე შემთხვევით. აუ, როგორ გავიდე ხო უკან? აა, ტელეპორტი იქნება დაბა. აა, აპა, წმოდი. ოიაკ დაბლ ჯამპია. სადა ტელეპორტი ბიჭო? აი. და დაბნეული ვარ ხალხო. ეს ხო ყველა იყიდა. არა, ეს არ არის. აქ ეხლა ჯამფი იყიდე რატი. ანუ ეს როგორ აჰა. მოიგედა ეს. ეხლა? აი ეს ჯამფი იყიდე რა, რომ იქ ხდეოთ. აი ეხლა წამოვიდა, აი ეს სენი გახსენე სულ ეს. რაბა? ეს აილენდები. ან ბიჭო, ჯერ მენიუ ხო ძალიან მოძველო არის რა. და მე მეორე რამდენი რაღაცაა გასაკეთებელი მენა. ცოტა უცნაურია. ცოტა უცნაურია ამედაგზე. ანუ საფსონ ხა, ამის ფუტკლეკი ნაჩვენავს. ფაიდან ჩაჩინური იყო, მაგრამ რომ მივიყევით ამას, ცოტა მიხვია. ესენი ყველაფერი იყიდე და წავედით ტელეპორტში. თავარი იდეა რა არის, რომ დაითრო მაგარი ფეთები, ხო? ხო რა, როგორც პერსონატორში. ანუ არასაკმარისი იცავ. მე ვაცადოთ. თანხა არასაკმარისი? ხო, ბიჭო, და ვაცადოთ რა. კაფარ მივცებ. იგი. ვიზა მე ხავე. No problem. ეს მე კიდე მაპირამე თუ არა? კი, კი. აი ეს იმ ტელეპორტში გადავდივარ და ეს ტელეპორტი არის ემენტი. ანუ უფრო მეტი კლიკი კეთდება, ხო? ესე რომ. კი, კი. კაი, აბა. ეხლა გახსენე. მე ხავერ გახსენე, მე ყופה. ალო? არა. თუ გინდა შენ ბოლო აილენდზე გადადი, რაც ნაკეთი გაქვს და იქ პრომეს მოგიმატებს.
ეს როგორ არის ხე რა გამახსენე ლოკაციის მიხედვითაც არის მომდება? კი, კი. რაღაც ხარჩო. ლოკაცია სანიშნავია პროსტა ხდება. კი მეტია, თუ შეგრია. ხო. შეიძლება ეს რო გადასვა, მომა ცაფსონ უყურებ ეგრას. გადასვამო, მეცე უყურო. კი, როგორ არის? ესე რა უკეთეთ რა? მეცე რა უკეთებ? კაი, თუ გინდა ახლა რებიტები დააპგრეიდე რატე? რებიტ შოპში მიდი, რებიტ შოპში. და იქ და ამ ქალაქის რებიტ შოპში თუ უკან? მაგ ქალაქის რებიტ შოპში. კაი. უყურე, ბევრი მოაგროვე. და რავი, რამე რასაც შეძლო ფისი ხიდე რა რომ მეტირებითი მო. ეგ ჯამფია რატე. ეგ ემეს. აი რებიტ შოპი იქ არის რა. ეხლა ეხლა. ჩადა. აი ფარმოს. ამ მაგდენ ჯემი არა გაქვს რატე. ჯემს რა აგროვებ? ჯემს როგორ აგროვებთ? ჯემს რებიტებს ვაცლებ. აჰა, გასაგები. რებიტებსაც გიმატებს და unlimited rebirths გაქვს შენ თუ არა? არა, Robux-ებით ის ეგ. დავითრიო. ხალხო დამიჯერეთ კომენტარებში, აბა. თუ ხალხს მოეწონება ეს თამაში? ხალხო, უნდა დაწეროთ კომენტარებში თუ მოგწონთ ესა თუ ის თამაში, რასაც ვიღებთ, მეტრო, რო გავიგოთ თქვენი აზრი რა. ანუ ამ ის თამაშს Bubble Gum-ი მირჩენია, რომ ვითამაშო რა, მაგრამ ეს პრო მოხოდილია ახლა 30000 კაცს თამაშობს და ეგრე რა. პრომოკოდები ხო არის ძი? თქვენ ბოტანს აქვს. აი ისე ხო? ლაკი და ისინი რო გააქტიურო, რა თქმა უნდა, ვიცი. Discord-ი მოგწერე, Discord-ში მოგწერე და შეგვიძლია გადაცვალე რატე. დებიტები გადაცვალე. მანდარა რატე, ჯერი დებიტები ის იყიდა. კლიკები გადაცვალე რებიტებში. ნუ დავაგროვოთ ჩემ ხო? 250 ლუკი ლუფ, ის ერთი კაიანი იყიდა. აი შეიძლება შეთქვით ისე და. ფრთხილად უნდა იყოს. როგორ გენ 10000 კლიკი რო გაქცევა? 100000 ჯემ მოაგროვე და ისე კიდე. აი მოგროვ და წადი ახლა რებით ისე კიდე. ბათუმი. ფერ ახდება ეს რო უკეთეთ? 5000 რებით 11 გემატება, ხდები? გადაო. კაი, დააწექი ახლა იმას, ხო გამწონებულია, მაგრამ იმ ფული გააქვს. კიდე დააწექი. აა, კიდე ვიყიდოთ? აა, ჯერ არა გაქვს საკმარისი ჯემები. 500-1000 ჯემი აგრო. გონოშენ აილენდის ყიდვა უკვე შეგიძლია. გონი კი არა, შეგვიძლია უეჭვრა. ხო, წამოდი იქ წინ და ბოლო მაპზე უფრო კარგ გამოიხოდები, რა. ხარშო. ხარშო. ისისტრაფეში წმინდა რომ მოვიმოტო რა. სისტრაფე რა სისტრაფე? აუ არ არის ინაფ კლიკიო, საკმარის კლიკიო, და ისაა. აკლი აკლი. აა, 7 გიგაკ. ეგ არისო? ესე მაგრამ არ ამკეთე კიდე ავიდეს რო სხვა მისულე და რაზეც ისეთ და. აა, რა ზუძახთ ეცაფსონ? აა, რა სისტრაფე მეთქი? აა, ეს სირბილი რა. სირბილი? აა, სირბილი არ ამგონია. აუ ამას უყურე. 195 SX-ი. ბაბულგამში მაგალითად იყო სისტრაფის გეიმპას. ანუ საკაცი. ჩიკარა დარბოდი. ნუ შეიძლება იყოს. ანუ მაგაც ანალოგიური პრინციპია ხო საფსონ? კი. ეს ჯამფი არის, ეგეც შეიძლება ითრიო. მაგრამ ახლა აღარ ყედა რო შეიძლება. ბაინო, not enough click-იო. ოღონდ ამ მე ერთი SX-ი მაქვს ხო? კი. ვიდო. ანუ ამისთვის საჭიროა რებიტები რო გააძლიერო. აუცილებლად. გასაკმარისი. აკეთა ხო? კი. 200000. ეხლა 2.5 მილიონი ის უნდა მოაგროვო. ანუ რებიტებში დაწვალო რა, რებიტებს გავუსმინე. ვაი. დონლიმიტედიანი იყიდე რატე? 25000-იანი. აი, ვაი, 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 უდესავთ. unlimited-ი არ ჭირდება. არ ჭირდება, არა. არა. ანუ მეხოდები მაინც რა. ხარშო. კაი. ცოტა დაგჭედა ეგ არის. ხო, წაიყიდა.
ეხლა 25 რებიც მოგ 25000 რებიც მოგიმოდებს. დავდაკლიკებს და მოვამა, ხო აი? კი. მენა ისე ვატარებ მაუს, როგორც არაფერი რა. ანუ აი ამ ტექსტებს შორის მარტივად იმუშავებ. კონტროლ კიდე გავაძლიერებ. მონიკე. ეხლა 50 მილიონი მოაგროვა. 50 მილიონი მოაგროვა, მე ცოტა კლიკები აგროვე და გახსნი რა აილენდებს. რატიქო ბოლო ის არის რებიცები. აა, დაბლა ჩამოწერა. ჯო რაღაცა თვალები მიმიბნელ და საუთი მე რაღაცა ძლივს ვახერ თვალებს, იმიტომ რომ არ მეძინა კარგად და. აა, რა სიძახლე საფსონს ეგ რა გავაკეთოთ ჩვენ? რა? აა, ცოტა ხანი აგროვე ახლა და წაიდა ახალი აილენდი იქიდან. ოკეი. და დაბლა ჩამოწერა რატი ეგ 500000 ლიბრა უფრო მეტი კიდოს შეიძლება კიდო ეს. ოკეი, ოკეი, ჩამოწერა. ენას დამება. ჩამოწევთ, ჩამოწევთ, ჩამოწევთ. ოკეი, რა გაიცა 195SX-იო ბიჭო, კიდე გვირდება, ე. მე 67-მდე ვარ, და გიგებდა. ბოლო იმაზე წადი. სადაც თან. აგას გეუნები ბატონო საფსონ, შენ უბრალოდ ჩქარო, აიგე და. ჩვენ შეჩქარი არ გვინდა. სო ეგ არის აგროვებული. აგროვებულია, მაგრამ ბიჭო უყურე. ორებიტების ა ულიმიტოდ შეიძლება ფარმო რა. რა თქმა უნდა, გადავხედეთ რობუქსებს. რა სამსონი ცეთი? მე მე რა. კაი, ხა დააგროვე რატი. დააგროვე და ისინი გახსენი აილენდები. ერთის გახსნა უკვე შეიძლება. ი ბატონო. დავარე მიქვე მოვხოდოთ, ხო? კი. დავარე. სხვათა შორის კომპიუტერში უნდა დააფიქსიროთ ასე თქვენ აზრი, რა თუ არა მოვხოთ ამ თამაშის გათამაშებები. აუ, აკრო გათამაშება მოვხოდო, ანუ რა ვიცი, ბევრს გაუსწორდება ჩემ აზრით რა საფსონ. კი. უკვე ბევრი თამაშობს ტრეიდინგი, ნაკლებად მიდის, მაგრამ ხდები რომ ბევრი თამაშობს ახლა. ახლა რამდენი უნდა მოგროვო რატე? აუ, საკაიფო და აღარ დავაკვირდი, მაგრამ საკაიფო. კაი, რეპიტები გააძლიერე შენ. რაღაცა უყურე ახლა. რა რა ხე რა წელია ბიჭო, რა არის ეს? შეიძლება გავგვიშდეთ ძმა. 10.800 ბო. აა, უცებ მოაგროვებ. მიდი, მიდი რატე. ანუ თერიوادა 2 სუპ გაქვს. ნუ სათავეში მაგას სუპს რა ქვია ქართულად? აა, спасибо. პრომეთეო დაგროვდეს ახლა ისაც ზა? რეიტებს გაუსვამე რა. მე ერთ ღამეში მოვიხოდე ამაში, ამ თამაში, ერთ ღამეში. ეს არ ეყოფა, ხო? არ ეყოფა. ეს ისეთი ხუთი ბრო. ცოტა ეყოფა უკვე. აი, ხმა, ვუერო. ეს რა ქვია? დაი. რა თქვა რომ ახლა რთული ალგორითმი თქვა რა. გარანტირებული ის არის რა. აგროვდა რა. აგროვდა ხო? კი. უნდა გეკნა ეგ აღარ უნდა გეკია. რა შეიძლება? ანუ დაიცეს. აა, 5 ბ უნდა. რა გინდა? რა აგროვდა? ის აგროვდა მე ახალი აილენდი რო იყიდო თქო. აა, მეც რა თქვი? მეთქება რომ გავაძლიერებ რა. აი. ახლა ხო პრომეთე ჩემი მემატება ხო. კლაუცებ გაფარმე რატი? და კოდები? კოდებს ნახავ რა. კოდები მოგწერე პირადში. მოიცადე უცებ შევირბენ რა და კიდე მოგწერ დაიცადე. ეს ზე პირად რაც მახსოვდა, მახსოვდა. შეიძლება რამდენიმე მარი მუშაოს რა. 20 კლიკე 30 აი, სადაა ჩასაწერი შოპში იქნება, ალბათ? აა, იმაში რატო?
Meniu, meniuში და მე Twitter-ის ლოგო უნდა ეხადო. Enter კოდი და 20 კლიკე. კოდი არ არსებობს. 30 კლიკე. კლიკე. 30 კლიკე. კარგად იკეთოთ კლიკე. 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 არა, არ შეთამშოს. არა, უშოებს რომელიღაცა. ანუ არ უშოებს. დააკოპირე რატი, დააკოპირე და ეგრე ჩაკას. ანუ დააკოპირე Samsung. არ მუშაობს Samsung, არავე. რავი, ანუ Samsung რა, ხლა კარგი მეგობრებო, ახლა მე დაგემშვიდობებით. დღეს კაი ვიდეო გამოგვივიდა და რეგულარული ავტოკლიკი რას ნიშნავს? ჰა? ავტოკლიკი. ავტო თიაკლიკებს რა და გიფარმავს. და მაუსის ავტოკლიკერიც რო ჩავხდა, უფრო უკეთესია? კი. უი, კი, შეიძლება და რატი, უცებ გეტყვი კოდებს. აა, ფასტ ავტოკლიკი კიდე არის? ვაუ, რა საინტერესოა. და აქაც თითქოს დაამატებენ საომარო ჩემს რით, აი, შე რო ავტოკლიკი შეარტავ და სისტემა რო ვერ იმას შევა. ეგუება თამაშის ავტოკლიკერს და რო გეტყვის რო ეს აურაკო შენ ძალიან სწრაფად აკლიკებო და ფასტ ავტოკლიკერი უნდა გაიტიშოს. ზუსტად ეგევე სიტუაცია მოხდა PC სიმულატორზე. ავტოკლიკერი ჩავრთე, auto head-ში ჩავრთე და თამაშმა დამეწერა რო ძალიან სწრაფად აკლიკებო. ანუ auto head-ში რომ ჩართული და რავი, დაკლიკება. რატი, პირადი ნახე? რავი, კაროჩე რა, არ უნდა გაგიტიშოს შემედა. ხო, მოიცავ ნახოთ აბა ერთი და. ხო, მერე. აი ეს კოდები შეიყვანე. მენიუში Twitter-ი 125 კლაკ და 100 კლიკეს. აი ესეც შეიყვანე. და 75 კლიკეს. და რა მომწერ ახლა? Double luck. აი, სხვა რაფერი? ესე შეიყვანე. 20 კლიკე უკვე ჩადეთ რა. აი ეს უკვე ლაიკი, ესეთი არის? აჰა. აა, მაშინ 30 კლიკესი ვჩადოთ. ესეც მუშაობს. დავა, აბა 10 ვჩადოთ. აა, სუები და მაუწმა. მალად ის შენ. ამას უკვე ვადა გავიდა. 30 კიდევ და გავუვიდა. ეგ არის რატი? 40. ყველა კოდი გითხარ. Free auto hitch. 50 კლიკესი ვჩადოთ, ხო, ეხლა Samsung. აჰა. თუ არა და ეხლა არც ეგ არაფერია. Ну, event-ამდე მივედით, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ გავედი. აა, ბიჭო, აი. ვიდეოში. აა, 60-ით მუშაობს ეს. ცოტა ძაბებია. აა, მუშაობს. კაი, მაგრამ მეგობრებო, დაგემშვიდობებით. მადლობა, ვინც ვიდეოს უყურებთ ბოლომდე. დაფიქსირეთ თქვენ ეს ამ თამაშთან დაკავშირებით. გიგოთ თუ არა Game Pass-ები, გავიგოთ თუ არა გათამაშებები. თქვენიცით, წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით.